ძალიან კარგით, ხვე ხართ ყველაზე ცეცხლოვანი ბიჭები, მაგრამ თქვენ რი ხართ მართლა და საამალო გეგმების შესახებ რომ მომიყვეთ, თუ გეგმავთ საამალოთ რომ სტუდიური ჩანაწერები გააკეთოთ თანამშრომლულ რადიოებთან, ტელევიზიებთან და ანუ უფრო მეტად ფართო საზოგადოებამ რო გაგიცნოთ? რა თქმა უნდა, გვინდა თან გეგმავთ კიდევაც, მაგრამ ერთი არის დიდი პრობლემა, ერთი რომელიც თანხებთან არის დაკავშირებული, სამწუხაროდ ჩვენ ეს თანხები არ გაგვაჩნია. Და მინდა მიმართო მუნიციპალიტეტს, რომ იქნება რამინარად დაგვეხმარონ ამ თანხებით, იმიტომ რომ მუნიციპალიტეტთან არსებული ანსამბლი ვართ ჩვენ, ასე ვთქვათ. და რატო არასოდეს არ გიცდიათ, რომ მისულიყავით კომპეტენტურ პირთან და გასაუბრებოდით ამ თანხებთან დაკავშირებით და აგეხსნათ გეთხოვათ დახმარება და ხოშების ხო შეიძლებოდა რომ დახმარებოდათ, იქნებ იმ ადამიანს სურვილიც ჰქონდეს, მაგრამ გონია რომ არ გინდა თქვენ ჯერ არ გჭირდებათ ან რამე ესეთი. მე ვფიქრობ რომ უნდა იბრძოლოთ. კი, უნდა იბრძოლოთ, ანუ ჩვენ როცა ჩამოყალიბდით ჩვენ ჯგუფი ისი, მაშინ იყვნენ სხვა უფროსები ყავდა. მუნიციპალიტეტში სხვა ადამიანები იყვნენ, რომელთანაც მივედით. იღაც დაგვეხმარნ ფანდურები, დოლი, ტამტამი და ეს რაღაცები მოგვიტანეს სალამურები. დაგვეხმარნ მაგ. ანუ შტატებიც არ მოგცეს, ანუ რაღაც პრობლემა იყო და არ ვერ გითხეს რა პრობლემა იყო. არ ვიცი. და ეხა არ გვიცია, ანუ ახალი მთავრობა მიც მოვიდა, ეხა ახალი უფროსები არ გვიცია და აკავს ვთით რა თქმა უნდა. და მინდა გთხოვოთ გადაცემის დასასრულს კიდევ ერთი სიმღერა რომ შეგვისრულოთ და ამით დავას და მინდა გთხოვოთ რომ გადაცემის დასასრულს შეგვისრულოთ კიდევ ერთი სიმღერა და ამით დავასრულოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემა. კი ბატონო, შეგვისრულოთ ერთ სიმღერას შენ მას უმას და მოგიძღნით შენ ჯგუფი კისის სახელით. What?
გამომდინარე.